პანდაკი, აი პუტინმა როგორ ფიქრობთ, აი არის ასეთი მოსაზრება, რომ ბევრი ამბობს, რომ უკან დაიხია და უარი თქვა უკრაინაში თავდასხმაზეო. აი ხედავთ პუტინის უკან დახევას თქვენ ამ ფონზე? არა, ხედავ, მე ზურაბს ტერმინში არ დავეთახმებოდი. იმას ახლა დღეს რა ხდება, ამას აღარ ქვია ცივი ომი, ამას სპეციფიკური ცივი ომი, საერთოდ ფიზიკურ ომს არ გულისხმობდა, როცა ეს ტერმინი ჩამოყალიბდა და ის იყო დაპირისპირება გარკვეულ ორ იდეოლოგიურ სამყაროს შორის. იმ მდგომარეობას, ამ მდგომარეობის ომთანაც დღეს ჩვენ გვაქვს საქმე, უკვე მოეძებნა ტერმინი. ეს არის ეგრეთ წოდებული ჰიბრიდული ომი, როდესაც ჩვეულებრივი ომია, ოღონდ არა მისი ყველაზე სულმასშტაბიანი გამოვლინებით. ახლა მე მესმინოდა იგივე უკრაინელი დეპუტატების გამოსვლა, ან მსოფლიო პოლიტიკური ლიდერების გამოსვლა, თუ რუსები შეიჭრებიან უკრაინაში და რუსები შეიჭრებიან უკრაინაში. დონეცკი და ლუგანსკი არის უკრაინის ტერიტორია, სადაც რუსული ჯარები იყო ამდე ხანს, ოღონდ არა ოფიციალურად, დღეს უკვე ოფიციალურად არიან შესული. ეხლა იქნება თუ არა ეფექტური სანქციების გზით სიარული. და მე თუ საშუალებას იძლევა, მე პატარა ძალიან რამდენიმე წამიან რაღაცას გავუშვებ ვიდეოდან. მე უბრალოდ ორ მაგალითს მოგიყვანთ, სანქცირებული ქვეყნებისა, ჩრდილოეთ კორეა და ირანი. ვერ არსებობენ? ანუ მიუხედავად იმისა, რომ ჩრდილოეთ კორეას და ირანს კაცრი სანქციები აქვს დასავლური სამყაროს მხრიდან, დასავლური სამყაროს გარდა არსებობს კიდე სხვა სამყარო, რომლებიც სულიად საკმარისია იმისთვის, რომ სანქციების პირობებში სახელმწიფოებმა შეძლონ არსებობა. სიღარიბეში, სიმდიდრეში, ცალკე პრობლემა და ცალკე თემა, მაგრამ რუსეთი, რომელიც არის ოლიგარქიული ქვეყანა, სინამდვილეში ამ სიღარიბეს შეჩვეულია, გაბომჟებულია უბრალოდ რუსეთის მოსახლეობის ძალიან დიდი ნაწილი. ეს ლეგენდებია, რომ ლოგიკას ავითარებთ, ანუ ეს სანქციები არ იყო საკმარისი, არიქნება პუტინის საბოლოო გაჩერებისთვის საკმარისი. რა გააკეთა პუტინმა? არსებობს სამხედრო ტერმინოლოგიაში ეგრეთ წოდებული საბრძოლო დაზვერვა. მან მოსინჯა, ხო ძალიან? ნიადაგი, ხო? ნიადაგი მოსინჯა. პუტინი ხო გაჩერებას არაპირებს? პუტინი რა შემთხვევაში გაჩერდება? ერთი ძალიან სანდომიანი, აი სოფლიო გლობალური პოლიტიკის სწორი შეფასება გააკეთა ერთმა ასაკოვანმა რუსმა ქალბატონმა და თქვენის ნებართვით მე ამას უბრალოდ მოვასმენინებ ჩვენ მაყურებელს. არ ვიცი ტექნიკურად რეჟისორებს თქო. ანუ აგერ მიკროფონში გაუშვე, პრობლემა არ არის. თქვენ ალბათ გახსოვთ პუტინის და ორი პატარა ბავშვის გაბაასება სოციალურ მედიაში უკვე გავიდა, სად სადამდე გზელდება რუსეთის საზღვრები და ბავშვი აძლევს სწორ პასუხს გეოგრაფიულად და პუტინი პასუხობს, რომ რუსეთი უსაზღვროა. ეს არის პუტინის დამოკიდებულება. ანუ დამოკიდებულება ის, რომ პუტინი სადმე შეჩერდება, სინამდვილეში ტყუილია. სამაგეროდ სწორ ფორმულას იძლევა რუსი ქალბატონი. რუსი ქალბატონი და აი ამის გათვალისწინება უბრალოდ მოუწევს Спрашиваю, мальчик, у Путина, где Россия заканчивается? Путин говорит, бесконечная Россия. Россия заканчивается там, где ему дадут по зубам. ან რუსეთი მთავრდება იქ, სადაც ვერ გავა. პუტინის ფორმულა იყო, რომ რუსეთი არ სადამთავრდება. რას ამბობს ეს რუსი ქალბატონი? რუსეთის საზღვრები, რუსი ქალბატონი უკრაინის მოქალაქე. რუსეთი მთავრდება იქ, სადაც რუსები მიიღებენ კილებში. ანუ ფიზიკური ძალის გარდა არ არსებობს ღონისძიება, რომელიც არის რუსეთის შემაჩერებელი. ოღონდ ეს იმას არნიშნავს, რომ მე დანარჩენ სოფლიოს მოუწოდებდე, რომ რატო არიწყებთ ომს ხვალმე. მე აბსოლუტურად მესმის, სხვადასხვა ამერიკასთან დაკავშირებით არსებობს ესეთი გამოთქმა, რომ ამერიკა სწორ გადაწყვეტილებამდე ყველა სხვა ღონისძიებას მიმართავს, ოღონდ საბოლოო ჯამში მაინც მიდის სწორ გადაწყვეტილებამდე, ოღონდ მანამდე, სანამ სწორი ნაბიჯების გადადგმა მოუწევს და ძალიან ძიმე ნაბიჯების გადადგმა, მანამდე ცდილობს ცივილური, დემოკრატიული, არასახიფათო მეთოდებით იქნებ რამენაირად მოგვარდეს ეს საქმე. ნორმალურია, დემოკრატია, რა თქმა უნდა, ნორმალურია. დემოკრატიის პრობლემა ხადებაში ჩანდა, რომ უკვე ამის რესურსი არის. დემოკრატიის ძალა, გიორგი, დემოკრატიის ძალა რაც არის, ის არის მისი სისუსტეც. ჩვენ გვინდა დაუყოვნებლივი გადაწყვეტილების მიღება. და დამოუყოლებლივ გადაწყვეტილებებს ეს ომის დაწყების თაობაზე ქვეყნები, სადაც თითოეული მოქალაქის სიცოცხლეს უფრთხილდებიან. თქვენ რატომ არის, რომ
ამერიკის ბრძოლები სხვადასხვა სამყაროებში, სხვადასხვა ქვეყნებში ისე ჩანს, რომ თითქოს ხლა წარმატებული არ არის. იმიტომ რომ რუსების ბრძოლის ტაქტიკა არის შუასაუკუნეობრივი, როდესაც მიწასთან ასწორებს სამხედრო ინფრასტრუქტურას, სამხედრო პირებს და სამოქალაქოებს. უფრო მეტსაც გეტყვით, სირიაში სამოქალაქო ტერიტორიებს ბომბავდა, რომ ამით აეძულებინა სამოქალაქო სამხედრო პირები ომის გაგრძელებისთვის. შეერთებული შტატები როგორ აკეთებს? ყველა დარტმა უნდა იყოს მიზნობრივი და ტარგეტული და დაზიანდეს სამოქალაქო და მეორე ბოდიშებს იხდის თუ შემთხვევით აღმოჩნდა, რომ სამოქალაქო პირებიც დაზიანდა. ეს არის დემოკრატიის სისუსტეც, ოღონდ ეს არის დემოკრატიის ძალაც. უფრთხილდებიან არა მარტო თავისი ქვეყნის მოქალაქეების სიცოცხლეს, უფრთხილდებიან ტვის სიცოცხლესაც კი, ან ნუ სამოქალაქო პირების სიცოცხლეს. მოდი ესე. ამიტომ გადაწყვეტილების მიღება უჭირს, გადაწყვეტილების მიღება თითქოს ჩვენი გადასახედიდან გვიანდება, იმიტომ რომ ჩვენ ფრონტის წინ ახაზე ვართ უკრაინაც და საქართველოს. ოღონდ უბრალოდ მე მინდა უთხრა ჩვენს პარტნიორებს და ნუ ჩვენი შესაძლებლობის ფარგლებში, რომელიც ძალიან ძლია, ჩვენ ამაზე ვმუშაობთ, რა თქმა უნდა, რომ თუ ისინი მზად არ იქნებიან ლარესის განვითარებისთვის, ისინი აუცილებლად მიიღებენ ლარესს და ერთადერთი შანსი არ მივიღოთ ლარესი, რუსეთმა უნდა იცოდეს, რომ ლარესის განვითარების საპასუხოდ არის დევანდელი მსოფლიო დღეს მობილიზებული. თუმცა პუტინი ამ ბოლო პერიოდში ხშირად ახსენებს ხოლმე, რომ ის არის ბირთული სახელმწიფო. ერთი კითხვა მექნება, დავიწყოთ ბირთული სახელმწიფო, 700 ბირთული ქობინი არსებობს, 700 ბირთული ქობინის წინააღმდეგ და ნუ ეგ ნიშნავს იმას, რომ ეხლა მე თუ არ ვიქნები წყალსაუღია ქვეყანა, ნუ ეგეთი რამე ბოდიშვილი, მაგრამ პუტინს შვილები ყავს, შვილიშვილები ყავს, ყველა სახელმწიფო მოხელებს. ეს ცნობილი ანეკდოტი გახსოვთ? შოიგუმ რო გადაწყვიტა, რომ ლონდონს დაარტყამდა. არა, ლონდონს არ დავარტყათ, იმიტომ რომ საგარეო საქმეთა მინისტრის შვილები ცხოვრობენ. მოდი მაშინ ნიუ-იორკს დავარტყათ, იქ აღმოჩნდა, რომ რომელიღაც მინისტრის შვილები ცხოვრობენ. პარიზს დავარტყათ, იქ აღმოჩნდა, რომ ასევე სხვა მინისტრის და ვორონეში ვინმე ცხოვრობსო რუსეთის თავრობიდან და აღმოჩნდა, რომ ვორონეში რუსეთის თავრობის ოჯახის არც ერთი წევრი არ ცხოვრობს. დაგდა ბუჯინ ბამბით ვორონეში. ხო, ესეთი დაბომბვით მამინდა. არა, ხალხო, ესე მარტივი. კარგი. ესე მარტივი არ არის. ხო, მე აი ხა აი ეს ლოგიკა რო გავავითარ. ტერორისტის, ესე ვთქვათ, შანტაჟი და საკუთარ ოჯახის წევრებს დაბომბავენ ლონდონში. ლავროვის ცოლშვილი საცხოვრის რუსეთში ერთი დღე არ უცხოვრიათ. ეს ხო საოცარი ქვეყანაა. მისი მართველები ფულ შოულობენ რუსეთში, ოღონ ოჯახები ცხოვრობენ იმაში დასავლეთში. ფოტოშორის ასეთვე ახალ დამახასიათებელი ასეთვე ჩვენი ქართული ორგანიზაცია ლოგიკა რო განვავითაროთ, პატმოკაკი. მიზანიც ხო ეს არის, რომ აი ეს ქვეყანა, რომელიც აი ესეთ ვთქვათ იყენებს, აი დასავლურ არ ვიცი, ჩამონათვალი იყო. არ ექნება შემატარებელი, არა, მაგრამ ბოლომდე შემაკავებელი ეფექტი. ხო, აი რუსეთის ელიტაზე საუბრობდით, ხომ? ანუ ისინი ზოგი ცხოვრობს ლონდონში, ზოგი ცხოვრობს პარიზში, ზოგი ცხოვრობს ნიუ-იორკში და ასე შემდეგ, ხომ? და დღეს გუშინ ბავშვი ამერიკის მოქალაქეა. კი ბატონო, დღეს ჩვენ თვალნათლივ დავინახეთ უბრალოდ გუშინ, რომ ეს სანქციები ძალიან რეალურია. ფიქრობთ თუ არა, რომ ქართულ კონტექსტში რომ გამოვიტანოთ ეს სანქციები, რაც მაგალითად ამერიკამ დაუწესა რუსეთის რუსულ ელიტას, ხომ შესაძლებელია თუ არა, რომ საქართველოს ხელისუფლებას, მაგალითად ბიძინა ივანიშვილსაც ამ სანქციები შეეშინდეს? ეს ცალკე პრობლემაა, რა. შეეშინდეს და უბრალოდ რაღაცნაირად მანევრირება მოახდინოს. სხვადასხვა ღარიბაშვილის კომენტარი გავრცელდა ამ ხო ერთ-ერთ ტელეკომპანიას აძლევდა ის იმას, ჩვენ ამ სიტუაციაში გმართებს ნაკლები ემოციები, ჩვენი ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე უნდა ვიმოქმედოთ ეს განაცხადა რამდენიმე წუთის წინ ირაკლი ღარიბაშვილმა. ხო, ღარიბაშვილმა ჩემს აზრით სრულიად არასწორი განცხადება გააკეთა. მისი გამოსვლა ეძგმებოდა მომავალ რაგბის მატჩზე. ევროპული საქართველო გამოვიდა ინიციატივით, რომ ჩვენ პატარა დროშების დარიგებას, ალმების დარიგებას ვაპირებთ, რომელიც არის საქართველოს დროშა ერთი მხრიდან და უკრაინის დროშა მეორე მხრიდან. ან საქართველოს დროშა უბრალოდ უკრაინის დროშის ფერებში. ღარიბაშვილი მართალი იყო იმ ნაწილში, რომ ფიზიკური საფრთხე მოსალოდნელია თუ არა პროვოკაცია? არ ვიცი, უნდა აღკვეთოს თუ არა პროვოკაცია საქართველოს ხელისუფლებამ და უნდა უზრუნველყოს თუ არა რაგბისტების უსაფრთხოება? დიახ, უნდა უზრუნველყოს. მოქალაქეებმა და მაყურებლებმა საფრთხე უნდა შეუქმნას რუს რაგბისტებს არავითარ შემთხვევაში. მაგრამ ვის დროშას გადავკიდებთ ეს თქვენ არენაზე? ეგ არ არის არც ღარიბაშვილის საქმე,
და არც და ტყუილია ის რომ პოლიტიკა და სპორტი გამიჯნულია ერთმანეთისაგან და დღეს გავცელდა ბორის ჯონსონის გადაწყვეტილება რომ სანქტ-პეტერბურგში არ ჩატარდეს გამოვიდა ამ მოწოდებით რომ არ ჩატარდეს ჩემპიონთა ლიგის თამაში ასევე დღეს მანჩესტერ თუ აღწები მანჩესტერ იუნაიტედის გუნდმა ვარი თქვა ფლოტის თვითმფრინავების მომსახურებაზე ამიტომ კეთილი ინებოს და ბატონმა ვარიბაშვილმა უზრუნველყოს და იმოქმედოს იმ ვალდებულებებში და იმ უფლებებში რაც მას აჩუსია და აქვს პროვოკაცია მხოლოდ მიზეზია და ეს არის ისევ იმ რაღაც არ გაგზიანების პროვოკაცია თუ მოხდება პროვოკაცია თუ მოხდება ხელისუფლება ჩვენ დავეხმარებით პროვოკაციას მაგრამ დროშები არ არის პროვოკაცია ცივი წყალი დალიოს რუსმაც და ღარიბაშვილმაც რა დროშას გადმოფეს საქართველოს მოქალაქე სტადიონზე და ბოლოს და ბოლოს საქართველოს დროშებით შესვლას გვიგზავნენ საქართველოს დროშა რა ის დროშა რომლის დარიგებასაც ვაპირებ ჩვენ მოქალაქეებისთვის ზურას ეშები თოდაუს მანამდე მე რომ ხომარ უშვებ ჩანს ქართული ოცნების მიმართაც ამ ბიძინა ივანიშვილის მიმართ ამ სანქციების თემაში ისე ადგილიც რომ იპოვოთ მე თანხმები რომ დღეს საქართველოს ინტერესები რაღაც პაკეტებში ასახულიყო ეს არის დამოკიდებული საქართველოს ხელისუფლებაზე მაგრამ საქართველოს ხელისუფლების მცდარი მოქმედებები აისახოს სანქცირებულ პირთა მიმართ პაკეტებში ეს არის დამოკიდებული ზურა ქართული ოპოზიციის და არა ქართული ხალხის გადაწყვეტილებაზე ქართული ხალხის იმ გადაწყვეტილებას რომ რაღაც ღონისძიებები გატარდეს ჩვენი ხელისუფლების არასწორი მოქმედების გამო წარმოადგენს მხოლოდ ოპოზიცია საქართველოს ხელისუფლება ვერ იქნება ხალხის დაკვეთაც ხომ უნდა იყოს მაგაკი მოდი შეხედი მაგრამ იქ ვინ მიიტანს ვინ დასვამს საკითხს და დღეს ქართული ოპოზიციის მხრიდან რეალურად ამ შანსის გაშვება ხდება რომ საქართველო თუ ხელისუფლება უკრაინასთან ერთად პაკეტში არ ცდილობს რომ საქართველო მოხდეს ჩვენ უნდა ცდილობდეთ ქართული ოპოზიცია იმ პაკეტში მაინც იყოს საქართველოს უკვე პრორუსული ხელისუფლება და რაც ყველაზე უფრო მთავარია გიორგი ამ ხელისუფლების მიმართ მოლოდინი რომელიც იყო ერთი წლის წინ რომ ეს ხელისუფლება მაინც პროდასავლური არის თიანად გამქრალია და ამ დროს ჩვენ ამ თიანად გამქრალ მდგომარეობას ვერ იყენებთ მადლობა დიდი გავდივართ რეკლამაში